Salem shanogom ekodidi ta tsqalobit asheni ta gavadrobit ismine de Am ადამიანმა მთელი თავისი მოღვაწეობის პერიოდში, რომელიც ნახევარ საუკუნეზე მეც მოიცავდა, ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ საკუთარ ერზე ეზრუნა, საკუთარ ქვეყანაზე ეზრუნა იმაზე, რომ ჩამოყალიბებულიყო რეალურად ჭეშმარიტი ქართული სახელმწიფო და საზოგადოება. საუბედუროდ დღეს ისევ გვიწევს ილიას ოცნებებზე ზრუნვა, ისევ ვიხვწვით ჩვენ, რომ ილიას დიდი ოცნება, რომელიც დღევანდელობასაც ეხმაურება, ჩვენ შევძლოთ და რეალობაში მოვიყაროთ. ილიას ოცნება იყო, რომ საქართველო ყოფილიყო ღირსეული წევრი თანამედროვე განვითარებული კაცობრიობისა, პროგრესული კაცობრიობისა. ჩვენ უნდა მოახერხოთ დღევანდელობამ და ეს იქნება მისთვის დიდი პატივი, რომ რეალურად ასრულდეს დიდი ილიას ოცნება და ჩვენ რეალურად ღირსეული ქვეყანა ავაშენოთ. ეს გახლავთ დღევანდელი ქართული ოცნებაც თუ გნებავთ. Thank you.